Terjulis rayonis sopel ghvankechi televizi Argos gadamghebi jgupi mas shemdeg chavida ra tsentraluri sainformatsio sashoglebevis mier Robakidisa da Chankvedadzis satskhovrebel sakhlebshi tsetskhlis utsnauri kerebis istoria gakhmaurda. Როგორც ამ ოჯახებში მცხოვრებნი აცხადებდნენ, დღის განმავლობაში სახლის სხვადასხვა ოთახსა და კარადაში ცეცხლი თავისთავად ჩნდებოდა და ამას ისინი კვამლის მეშვეობით გებულობდნენ. სპექტრის ობიექტივის კადრებში ძირითადად წინა დღეებში აღნიშნულ სახლებში პერმანენტულად გაჩენილი ცეცხლის შედეგად სანახევროდ დამწვარი საყოფაცხოვრებო ნივთები ჩანს. გვერდიგვერდ მცხოვრები ორივე ოჯახის ეზოში ერთნაირი სურათია. ჩვენი იქ მისვლის დროს ტერიტორიაზე სამართალდამცავები მუშაობდნენ. მათ კომენტარისაგან თავი შეიკავეს, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით არავითარ ანომალიურ მოვლენასთან არ აგვაქვს საქმე. ცეცხლი ამ სახლებში, როგორც იქ მყოფმა მეზობლებმა განაცხადეს, არასრულწლოვანთა მიერ ხელოვნურად ჩნდებოდა. მოკვლევითი სამუშაოების გამო ჩვენ ვერ შევძელით ოჯახის წევრებისაგან მიგვეღო კომენტარი. მეზობლები კი ამ ამბის შესახებ შემდეგ საცხადებენ. გუშინ დავრწმუნდით, ჩვენი თვალით დევინახეთ. აგერ ვიჯექით სამივე ჩემი ქმარი იყო, ეს ბიჭი იყო, ჩემი შვილი იყო და მე ვიყავი. ეს ბავშვი გამოვარდა იქიდან, სახლიდან, იქიდან გამოვარდა. ეიქანა თორნი აქვს უკან, ფანჯარა რომ არის და ეს ფანჯარა ღია იყო ყოველთვის ახლა ამ პერიოდში. დადგა იქანა და ამაში ონიშნია ჩემ ბიჭს. იხედებოდა იქით აქეთო. ვერამიში ამჩნი ახლა ადამიანი, გადახდა ფანჯარაში. რო გადახდა ფანჯარაში და უცებ გამევიდა მე, ახლა ამდე ხალ მოუნდებოდა მის წაკიდვას, ის ქონდათ საროჩკაი გაფენილი ვეშოლკაზე თვითონ შკაფში, კარდიროში. რო მეეკიდა ცეცხლი ამას, გამოვარდა ეს ბოში და დოუძახა მამამის, მამაო ცეცხლი უკიდია, უკვე კვამლი გამევიდაო. და მერე მამამის კი მავსენით, გეიყვანა ჩემაქმარმა და ასი, ასი თამაზიო უთხრა და ეს ბოშიო წაიყვანი, ახლა შენ ეგებო გამოტეხო. წეიყვანა, მე ვენახებში წეიყვანა ეს ბავშვი და გამოტეხა იქ. ხო და სულ ყველაფერი აღიარა ბავშვმა. დადასტურებულად თუ რა ხდებოდა რობაქიძეებისა და ჭანგვადაძეების სახლებში, ამის შესახებ ზუსტი ინფორმაცია მოკვლევის შემდეგ გახდება ცნობილი. ზესტაფონი ჩემპიონთა ლიგას გამოეთიშა. გრაცის შტურმთა საშინაო 1-1-ის შემდეგ 0-1-ზე წაგებამ ქართულ კლუბს ჯგუფურ ეტაპზე მოხვედრის შანსი აღარ დაუტოვა. შეხვედრის პირველი ნახევარი შტურმთან ფეროელებმა აქტიურად დაიწყეს და მთელი ტაიმის განმავლობაში უპირატესობას ფლობდნენ. პირველი სახიფათო მომენტი ზესტაფონმა ავსტრიელ ფეხბურთელებს მ-12 წუთზე შეუქმნა, როცა გელაშვილმა საჯარიმოს მისადგომებიდან მეკარეს ბურთი თავზე გადაუგდო. მალევე დვალმა და გელაშვილმა კომბინაციით დააბნიეს მას მიძელთა დაცვა, თუმცა დარტყმა ვერ მოახერხეს. სხვათა შორის ამგვარი მომენტი არაერთხელ იყო და ზესტაფონლები რატომღაც ერიდებოდნენ საშუალო დისტანციიდან დარტყმას. მე-20 წუთზე აქტიურმა შოთაგრი გელაშვილმა ოდნა ვააცილა კარს და შემდეგ ცოტა ხნით იკლო თამაშის ტემპმა. შტურმმა მხოლოდ ორჯერ გაიწია სტუმართა კარისკენ, ერთხელ ანდრიას ჰოლცის აუღოროინ კვასხვაძემ, მეორედ კი პატრიკ ვოლფმა ააცილა. ტაიმის ბოლოს ისევ იმერლები უტევდნენ და გრაცის ერთწუთიან მონაკვეთში ორჯერ მოუხდა ბურთის მოგერიება, ჯერ გელაშვილის, შემდეგ კი გრიგალაშვილის შორეული დარტყმების შემდეგ. მოსალოდნელი იყო, რომ ზესტაფონი მეორე ტაიმში უფრო გაზრდიდა დაწოლას, მაგრამ დაახლოებით 59 წუთიდან სურათი რადიკალურად შეიცვალა. ზესტაფონლები სწრაფად ვეღარ გადაადგილდებოდნენ, ტემპში ჩამორჩნენ გრაცელებს და ორთაბრძოლების უმეტესობასაც აგებდნენ. 68 წუთზე კინასისტმა ზესტაფონელთა საჯარიმოს მისადგომებთან ბურთი მიიღო, ონიანი მოძრაობაზე დაიჭირა და გასცდა, რასაც რბილი და ზუსტი დარტყმა მიაყოლა. კვასხვაძე უძლური იყო და ანგარიში გაიხსნა. ეს გოლი ამ შეხვედრაში ერთადერთი აღმოჩნდა. თამაში უკვე გრაციელებისა იყო და მათ პოზიცია აღარ დათმეს. შეხვედრის ბოლოს იყო ქარი თავსხმაწვიმა და მსაჯი საფინალო სასტვენი. გრაცის შტურმთან ურთიერთობის გარკვევის შემდეგ ზესტაფონი ჩემპიონთა ლიგიდან ევროპის ლიგაზე გადაინაცვლებს, სადაც ერთი ეტაპის გავლაა საჭირო ჯგუფურ ეტაპზე მოსახვედრად.